Mogesam mabit tyrpaso baushobo. Me minda tkuentvis zalen saqvareli adamianebis fotoebi gachvenot. It's not. Amdit sportsmenebs. Da sheidzleba kitkhvats gichndebat, rogor ukavshirdeba es ori didi adamiani kartulis gaqvetels. Tkuen ichnobt am adamianebs aseti epitetebit. Legendaruli Kobe Bryant-i da legendaruli Messi. Me kitkva maqs, ras nishnavs legendaruli da romeli sitqidan tsarmodgeba igi. Te ak tkuen metqit rom legendaruli es nishnavs iset sportsmens romelits fantastikuri iletebs aketebs, romelsats veravin gaimeorebs, romlis mzgavsits albat ishuyatat tu vinmes tu sheuzlia. Martalits khart. Ra aris legenda? Legenda Legenda, ეს არის ტექსტები, რომლებსაც საფუძვლად უდევს ზღაპრული, სასწაულებრივი ან ფანტასტიკური იერსახე. აი სწორედ აქედან წარმოიშვა ეს ეპითეტიც, ხომ? Ლეგენდარული. როდესაც ლეგენდებს ვახსენებთ, შეიძლება ბევრ თქვენგანს საკითხული აქვს: ბერძნული ლეგენდები, ბერძნული მითები, საერთოდ ბერძნული ლიტერატურა მხრივ ძალიან მდიდარია. შეიძლება ყური მოგიკრავთ ასეთი ცნობილი ბერძენი ავტორისთვის, ჰომეროსისთვის. Da mis krebulshi beuri legenda aris tavmoqreli. Iknep Troas tsxenis shesakhebats ramexmeniat. Troas tsxeni da troelebis ambavi didi khnis kanmolobashi metsnierebs egonat rom es iqo mkholo zepir sitqverebashi shemorchenili ragats ambebi. Homerosits ki arsamdat didi khnis kanmolobashi rom iqo realuri. Magram gamochda aseti tsnobili germaneli tvitnasavli arkheologi Heinrich Schliemann. Რომელმაც თავისი არქეოლოგიური გათხრებით დაამტკიცა ის, რომ ჰომეროსის მიერ აღწერილი ამბები იყო რეალური. ასე რომ ლეგენდებს საფუძველი სწორედ რომ რეალობაში აქვს. ჩვენ ვიცით ქართული ლეგენდებიც, ვიცით ლეგენდა თბილისის შესახებ. ძალიან ლამაზი ლეგენდა ამ ქალაქთან დაკავშირებული. მე არ მოუყვები ამ ლეგენდას. უბრალოდ შეგახსენებთ, ხომ, რომ თბილისის დაარსება ამ ლეგენდის მიხედვით უკავშირდება დიდ მეფეს ვახტანგ გორგასალს და ლეგენდა ყვება, რომ ვახტანგ გორგასალმა სწორედ ნადირობის დროს აღმოაჩინა ეს ადგილები. ადგილები, სადაც ცხელი წყლები ამოდიოდა. Man ხოხობს დაადევნა მიმინო და ნახა, რომ ორივე შიგ იყო ჩაფუფქული. Და ამის შემდეგ გადაწყვიტა ვახტანგ გორგასალმა, რომ დედაქალაქი მცხეთიდან თბილისში გადმოეტანა. ამას ყვება ლეგენდა. Და რა არის ისტორია? Რას ყვება ისტორია თბილისის შესახებ? არქეოლოგიური გათხრები ადასტურებს იმას, რომ თბილისი საკმაოდ ძველი ქალაქია. Ფიქრობენ, რომ ჩვენ წელთა აღრიცხვამდე მე-4000-წლეულში აქ უკვე იყო გარკვეული ნიშნები იმისა, რომ ადამიანები აქ სახლობდნენ. Და ვარაუდობენ მეცნიერები, რომ მიზეზი, ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ვახტანგ გორგასალმა დედაქალაქი მცხეთიდან თბილისში გადმოიტანა, ეს იყო ის, რომ თითქოს ამით ცდილობდა მეფე მცხეთის დაცვას, მცხეთის როგორც წმინდა ქალაქის დაცვას. რატომ არის მცხეთა წმინდა ქალაქი, ეს თქვენ იცით. აქ უძველესი დროიდან ინახება ილია წინასწარმეტყველის ხალენი, იგივე პერანგე და ქრისტეს უხრწნელი კვართი. Varaudi ასეთია. Თუმცა ისტორია ადასტურებს იმას, რომ ვახტანგ გორგასლის აღმოჩენამდე ეს ქალაქი არსებობდა. Საინტერესოა, როგორ გვიყვება მუხრან მაჭავარიანი თავის ლექსში ვახტანგმა წყალი ისურვა ამ ისტორიას. მუხრან მაჭავარიანი იყენებს რაღაცას ლეგენდიდან, რაღაცას ისტორიიდან, მაგრამ თავისებურად დაგვანახებს მის მიერ წარმოდგენილ თბილისს, როგორ დაარსდა ეს ქალაქი. Სანამ ლექს წავიკითხავთ, მე მინდა გითხრათ, რომ დასაწყისშივე პოეტი ამბობს იმას, რომ ლექსის წერა მისთვის რთული იყო. ეს გულწრფელობა არის. თუ ვინმეს გიცდიათ ლექსის დაწერა, მიმხვდარ ხართ, რომ ნამდვილად რთულია დაწერო ლექსი. Თუმცა ამბობს, რომ გულში ნადებს ვერ დამალავს. Და შემდეგ იწყებს თხრობას, საუბარს, იწყებს ლექს და ამ ლექსში მუხრან მაჭავარიანი დღევანდელი სამეტყველო ენისთვის ცოტა უცხო მოძველებულ ფორმებს იყენებს. სხვანაირად ამ მოძველებულ ფორმებს ჩვენ არქაიზმებს ვეძახით. Არქაიზმები, ეს არის ხმარებიდან გასული სიტყვები ან შესიტყვების ფორმები. Და ნახოთ, რომელ არქაულ ფორმებს იყენებს პოეტი.
გადინადირა. Თქვენ ხვდებით, რომ ეს სიტყვა ნადირობის ძირიდან წარმოდგება. Აი, ლექსის შინაარსიც ზოგჯერ მიგანიშნებთ თქვენ, ამოგაცნობინებთ ზოგიერთ არქაულ ფორმას. Გადინადირა, მოინადირა, ინადირა ამას ნიშნავს. შეხვდებათ ქედი მაღალი. Ქედი მაღალი გასაგებად ძალიან ადვილია. Მე ამას იმიტომ ვაქცევ ახლა ყურადღებას, რომ ასეთი შებრუნებული წყობა თანამედროვე ქართულისთვის ზეცართავი სახელისან და არსებითი სახელის, იგივე საზრულ-საზრულისა, უცხოა. Ასევე გვხვდება ასეთი შებრუნებული წყობა ულაყთა ლაგამწაყრელთა. Ულაყიც თვითონ მოძველებული ფორმაა და ნიშნავს ცხენს. ხელმოცარულმან, გვხვდება ხელმოცარულმან მეფემან. Მან დაბოლოება ეს მოთხრობითი ბრუნვის ნიშანია. Ისტორიულად, მა მოთხრობითი ბრუნვის ნიშანი, სწორედ რომ მან ნაცვალსახელისგან წარმოდგება. შეხვდებათ ფორმა მწუხრი, რომელიც საღამოს ნიშნავს. Შეხვდებათ აღმოხდა, აღმოხდა, მაგალითად მთვარე ლექსში არ არის ასე, მაგრამ აღმოხდა ნიშნავს გამოჩნდა, ამოვიდა. Შორით, მოქმედებითი ბრუნვის ეს ფორმა უმეტესად მიგვანიშნებდა იმაზე, თუ საიდან რა ადგილიდან ხდებოდა მოქმედება. Შორით ნიშნავს იგივე შორიდან. გვხვდება ფორმები ვაზირნი, ცხენთ და ესენი არის ძველი ქართულისთვის დამახასიათებელი ნართანიანი ფორმები, იგივე ნართანიანი მრავლობითი. იცით, რომ თანამედროვე ქართულისთვის ის ცოტა უცხოა, თანამედროვე ქართულში ჩვეულებრივ ეპსუფიქსით ვაწარმოებთ მრავლობით რიცხვს. Ამ არქაულ ფორმებთან ერთად მე მინდა თქვენ წაგიკითხოთ ხალხური ლექსი. ავთანდილ გადინადირა, ქედი მაღალი ტყიანი, ვერ მოჰკლა ხარი, ვერც ფური, ვერცა ირემი რქიანი. Შულს ახკრა გამოფრენილსა ის არი ორბისთვლიანი, დაჯდა დათალა შამფური, წვადი ააგო ცვრიანი. Ჩვენ დავაკვირდეთ ერთი მხრივ, როგორ იყენებს ამ არქაულ ფორმებს პოეტი ამ ლექსში და მეორე მხრივ დავაკვირდეთ, რა გამოიყენა აი ამ ხალხური ლექსიდან თავის ლექსში მუხრან მაჭავარიანმა. მოვისმინოთ ეს ლექსი. ვახტანგმა გადინადირა, ქედი მაღალი ტყიანი, ვერ მოჰკლა ფური, ვერც ხარი, ვაზირნი რა სიტყვიანო, ხელმოცარულმან მეფემან შორით შენიშნა ჭალა, ჩამოხტნენ ბრძანა დაჯდომა, ცხენთ დაუყარეს ჩალა, აღმოხდა მწუხრის ვარსკვლავი, მკვდარი მზის მაჩანჩალა, ულახთა ლაგამწაყრილთა შეახრამუნეს ჩალა. Თქვენ ხედავთ, რომ ხალხური ლექსის რაღაცნაირად არის შთაგონება თვითონ პოეტისთვის, რომ აი ეს ეპიზოდი, სიუჟეტი შექმნას. Და მეორე მხრივ ხედავთ, რომ მან არქაული ფორმები გამოიყენა. ჩვენ რისთვის გვჭირდება აი ამ ყველაფერს მივაქციოთ ყურადღება? Გვჭირდება იმისთვის, რომ ლექსის შინაარსი, იგივე პერიფრაზი კარგად გამოგვევიდეს. პერიფრაზირება შეიძლება ითქვას, ავთხობთ ხოლმე ბავშვებს, მაგრამ ლექსის შინაარსს თუ ვერ გავიგებთ, ისე ამ ტექსტის ბოლომდე გაგება, რა თქმა უნდა, ძნელი იქნება. ლექსის პერიფრაზი კიდევ აი ამ ყველაფრის შემდეგ ასე გამოიყურება. ვახტანგი ნადირობდა მაღალ, ტყიან ქედებში, ვერც ფური და ვერც ხარი ვერ მოკლა. დაფიქრდა, თუ რა სიტყოდნენ ვეზირები, ხელმოცარულმა მეფემ შორიდან ჭალა შენიშნა, ჩამოხტნენ, მეფემ ბრძანა დამსხდარიყვნენ, ცხენებს ჩალა დაუყარეს, საღამოს ვარსკვლავი, როგორც მზის მაჩანჩალა გამოჩნდა, ლაგამწაყრილმა ცხენებმა ჩალა შეახრამუნეს. აი, როგორ შეგვიძლია ჩვენ ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ამ ყველაფრის გამოყენებით, ჩვენი სიტყვებით გადმოვცეთ ლექსის შინაარსი. ჩემი სიტყვებით რომ გავაგრძელო, ამის შემდეგ მეფე სთხოვს ერთ-ერთ ვეზირს, რომ წყალი მიუტანოს. ვეზირი ვერ პოულობს აი ამ წყალს და მეფეს, რომელსაც ლამის უკვდავების წყარო უნდა მიართვას, ღელის წყალს შესთავაზებს, მოისურვებს, რომ ღელის წყალი შესთავაზოს. და ღელესთან მისულს დახვდება სათლში, ტაგანა ასეა მოხსენებული ეს ჭურჭელი, ვედროს რომ ვეძახით, ეს ჭურჭელი დახვდება ამ სათლში ადუღებული წყალი. თავზარდაცემული ვეზირი ყველაფერს უყვება მეფეს და ფიქრობს, რომ ის იმსახურებს მეფისგან სასჯელს. სხვა ვეზირებიც აკვირდებიან მეფის რეაქციას, როგორ მოიქცევა მეფე თავხედ ვეზირს. მაგრამ ნახეთ, მეფემან აღაღო ბაგენი და შეწყდა მყის ლაპარაკი,
მყის, ანუ იმწამსვე. Წარმოსთქვა იყონ ქალაქი და აღმოცენდა ქალაქი. Სიტყვა მეფის, საქმე შენი, შოშიტა და შიოში. Ცოტა ირონიული ნათქვამია, მეფემ სიტყვა უნდა თქვას და საქმე კიდევ რიგითმა ადამიანებმა უნდა შეასრულონ. Რაღა გვინდა აწიწნეთში, ანდა მცხეთაშიო. Მცხეთით, წნეთით, თუ ხარისით. Ეს ადგილების სახელებია, ხომ? Და თქვით რომ აი ეს დაბოლოებები მიგვანიშნებს მცხეთიდან, წნეთიდან, თუ ხარისიდან, ჩორთით, ოთხით, თო ხარიკით. Ეს ფორმები ცხენის მოქმედებას გამოხატავს. Ჩორთი ეს არის, როდესაც ლაგამიშვებული მოდის ცხენი. Ოთხით ჭენებით მოდის, თო ხარიკით კიდე უფრო მეტად აჩქარებული მოდის. Უხალისოდ თუ ხალისით მოაშურა ხალხმა თბილის. ქვამქვა იგრძნო, ძელმა ძელი. Ძელი ეს არის ქვისმორი. Თითქოს ჩვენ თვალწინ იშლება სურათი, როგორ შენდება ახლა თბილისი. ჩაიყარა საძირკველი. Დაიბადა თბილისელი. Სტუმარს დახვდა მასპინძელი. Და მზე როდესაც მოადგა აღმოსავლეთით თბილის, მცხეთას დაეცა თბილისის ვებერთელა ჩრდილი. Ძალიან პოეტურად დაასრულა, ხომ? Ეს ლექსი მუხრან მაჭავარიანმა და მიგვანიშნა, რომ როდესაც თბილისი გაშენდა, თითქოს მის ჩრდილქვეშ მოექცა უკვე მცხეთა. Კითხვა მაქვს, რატომ გამოიყენა ასე ჭარბად ლექსში ავტორმა არქაიზმები? Და თქვენ პასუხი გექნებათ ალბათ ასეთი, იმისთვის, რომ ლექსი უფრო ჟღერადი, უფრო მელოდიური გამხდარიყო. მართალიც ხართ, მაგრამ შეიძლება სხვა მიზეზიც არის, არა? Თუ რომელიმე თქვენგანი ახლა იფიქრებს იმას, რომ ამ ლექსში იმიტომ გამოიყენა პოეტმა არქაიზმები, რომ ჩვენ თანამედროვე მკითხველები გადაგვიყვანოს იქ მეხუთე საუკუნეში, როდესაც ვახტანგი აშენებს ამ ქალაქს, აი მაშინდელი მეტყველებისთვის ეს ფორმები ხომ ბუნებრივი იყო და პოეტსაც უნდა რომ ჩვენ ეს განგვაცდევინოს, ჩვენ ეს რეალობა კიდევ უფრო ცოცხლად წარმოგვიდგინოს. Რომ დავაკვირდეთ რას იყენებს მუხრან მაჭავარიანი ლეგენდიდან და ისტორიიდან, ხედავთ საერთო ყველაფერ ამას, ისტორიას, ფაქტებს, ამ ლიტერატურულ ნაწარმოებს და ლეგენდას ის აქვს რომ ყველგან საუბარია ცხელწყლებზე. Თბილისი სწორედ ამითაც დღესაც ცნობილია. ჩვენი დღევანდელი საუბრის ყველაზე მნიშვნელოვანი, მოდი ვთქვათ, საკითხი იყო ის, რომ გვენახა, გვესწავლა, როგორ შეიძლება ლექსის, პოეტური ნიმუშის ჩვენი სიტყვებით გადმოცემა. Იგივე პერიფრაზი. ჩვენი დავალება სწორედ ამაზე იქნება. Მე საგანგებოდ ძალიან მოკლედ მოუყევი ვეზირის ამბავი და საშინაო დავალებად კიდე გვექნება. Დაწერეთ ვეზირის საუბრის პერიფრაზი. Მეექვსე კლასში რამდენიმე გრიფირებული წიგნია, ზოგიერთ სახელმძღვანელოში არ არის ეს ლექსი შესული. Შეგიძლიათ თქვენ ეს ლექსი მოძებნოთ ინტერნეტით, ან კიდევ შეიძლება საოჯახო ბიბლიოთეკაში გაქვთ თქვენ მუხრან მაჭავარიანის ლექსების კრებული და იქ იპოვოთ ეს ლექსი. Გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.